კაჩი. კაჩიმ გაიხარა მოკლედ. დღეს გარეთ ყოფნით. და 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 მიუხედავად იმისა რომ რაღაც საშილად წერა. ბაჩე, როგად მოვარდეს მაქედან ეთკინება დე ძან გთხოვ და სვი ნუღა შეაწუხე ცოდოა დე გთხოვ. და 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 პატარალე კუ ყავს სახში და ესე იგი ბაჩე აწამ ერთ მოკლედ ხელში და მოკავდესთან აბანავა ხან კაი დასვიდე დასვიდე ცოდო აქ თხო დასვი მიდი აიღე კოჩა მიდი აიღე მიდი დე თუ მიდი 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 აიღე მიდი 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 პატარა ბავში ხო ახალულე დასვიდე თხო უკვე დიდი ბიჭი და თავისი თიარეში და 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 მე მიყვარს ეს ლეკო ვიცი რომ გიყვარს დე მაგრამ მოფერებაში როგორც დაჩის როგორც დაჩის იმას შვები ზედმეტი რომ მოგდის ხოლმე ეგრე უშვები ვაჭ იმასაც ლეკო რა შვები დე აა დე კიდე ამას ამას მე დავარ ქუჯე რა დავარ ქუი ჯე დავარ ქუი ძე? ძე. რძე? ძე. ძე? ხო. ძე რა ნაი სახელია დე? მაგას ქვია მე მგონი სახელი, არ ვიცი რა ქვია ღონ. ნუ მიდი ხარ, მოდი აქეთ. შეწუხდა დე ცოტა. ალბათ იქ მიდიოდა. სად? მე ეკა. იცი რატომ მიდიოდა? ძიუსთან მიდიოდა. იცი რატომ მიდიოდა? შეაწუხე უკვე და იმიტო დე ცოდოა ეგრე ნუ უშვები კარგი განებე თავი ჯე მუსიკო ხო როგორ რაკნევს გამარჯობა გამარჯობა ლეკვი უთხარი გამარჯობა მე ვარ ლეკვი რა ქვია სახელი ჯეკა ჯეკა და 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 შე რა ქვია შე რა ქვია და და სახელი რა ქვია შენ? დაჯეკი. დაჯეკი ცოტა ხანი, დაჯეკი. რა ქვია შენ სახელი? დაძდები. და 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 იმღერა ბალალები. ლალები, ლალები, ლალები. ესეთა. ლალალა. ავატავლი ახლა. ძალიან ცხელა დღეს მთელი დღე აქეთ, ესე იგი ძალიან ცხელა თბილისთან შედარებით ალბათ 1.5-დან 10 გრადუსამდე პლუს 5-10 გრადუსი არის აქ უფრო ციცხე რუსთავისკენ. უფრო ცხელა ყოველთვის და ახლა წაკითხავთ. და მოკლედ შემოგიერთდით დაჩის ეძინა. ვაჩეს არ დაუსვენია რაც მოვიდა ჯერ წყალში ჭუმპალა გადი აი ჭუმპალავა მერე ლეკს გადაეკიდა ერთი ორჯერ აბანავა მერე სახში შემოიყვანა მერე ჩამოგდეს აწვალებს ეხლა ხელში ყავს და ისაც და ხმასაც არიღებს ძალიან პატარა ლეკვია ლალები ლალები დე მაიცი მაგრამ განებე ცოდო აწვალებ ეგრე ხელში რო ყავს უნდა განებე ვაჩე ძველი ჩამარჯე ო მაჩვენე მაჩვენე და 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 მოკლედ მოკლედ ჰე მოკლედ მოდი მოდი აქა ვარ მოდი მომკიდე რატო მეჩხუბები? გელოდებოდი, განა უშენო წავედი. მოდი. არა, იქით რა გვინდა დე. მოდი დავჯდე და დავჯდე დე. მოდი. არა, გარეთ. ნო, ბატონო. ბაჩე, კარგი დე, გეხვეწები მთელი დღე ხელში ყავ. დასვი, დაიღალა ლეკო. თხოვდე. დაჯექი მოდი დედო, დაჯექი. მოდი დავჯდე, თაგდე დუ, მოდი.
წაიქცა? კაჩე ძალიან დაიღალა ეგნე, კი უკვე ძალიან დაღლილი სახე აქვს. გთხოვდი, არ შეიძლება, თორე ბები წაიყვანს მერე ხვალ და უკვე საერთოდ აღარ ამოვიყვანთ ამეზე. სხვაგან გადაიყვანენ დე, ცოდოა დე ესე, მოდი შენ კიდე რა ყველაფერზე ზმუნხარ, რა გჭირთ, მოდი აქ. მოდი ჰე, მოდი მოხსნა. დაცადე და ცოდოა მთელი დღე დაიღალა, იცი, ძალიან დაიღალა. განები თავი იაროს თავისით, კარგი? არ მოდის, არა, ნო, არ არის წყალი. ბაჩე, დააცადე ცოტა ხანი. ბენდა. ჰა? არ კბენდა, გაუშვი, დაიღალა და იმით. განები თავი, გაიაროს თათე და ესე მთელი დღე ხეში. მე ხა წაიყვანენ და სხვას მისცემენ ამ ლეკოს, იცი? იმიტომ რომ აწუხებ ძალიან. დასვი, ჩვენია, მაგრამ დასვიდე, დაიტანჯა უკვე, დასვი.